2020 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებათა დაცვის შესახებ, რომლის მიხედვითაც ბევრ სხვა საკითხთან ერთად ყურადღება გამახვილდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის აუცილებელი პირობების შექმნაზე. Ერთ-ერთი ასეთი კომპონენტი დაკავშირებულია პერსონალური ასისტენტის მომსახურებით სარგებლობასთან, როგორც კანონშია განმარტებული პერსონალური ასისტენტის სერვისი. Ეს არის სერვისი, რომელიც სათანადო დახმარებას უწევს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხისა და საკუთარ ცხოვრებაზე კონტროლის გაზრდაში, განათლების მიღებისას, სამუშაო ადგილზე, საჯარო სერვისების სარგებლობისას ან ყოველდღიური საქმიანობის განხორციელებისას. საქართველოს სხვადასხვა რეგიონში პერსონალური ასისტენტის მომსახურებით სარგებლობის პროგრამა საპილოტო რეჟიმში უკვე ფუნქციონირებს. აჭარის რეგიონი ერთ-ერთი ასეთია. ბათუმში მომსახურებით მიმწოდებელი ორგანიზაცია ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრი თომა კაკაბაძესთან ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ვისაუბრებთ თემის დეტალებზე. ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თომა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობისა, მეც მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს და ძალიან დიდ მადლობას გეტყვით აღნიშნული თემით დაინტერესებისთვის. მართლაც აქტუალური საკითხია და მადლობა თქვენ. Თომა, კანონი როგორ ხედავს პერსონალური ასისტენტის ფუნქციას? ეს მაყურებელს ფორმალურად, ასე ვთქვათ, ერთგვარად გავაცანით. უფრო მეტი რომ გითხრა, ზოგადად რას და რა ფორმით შეუწყობს ეს სერვისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სრულფასოვან ცხოვრებას? Მადლობა კითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი მხრივ კანონი არეგულირებს ამ ყველაფერს და კანონი გვაძლევს, გვაკისრებს, ასე ვთქვათ, აკისრებს ხელისუფლებას, ვალდებულებას, რომ გააჩნდეთ, ვთქვათ, მუნიციპალიტეტებში პერსონალური ასისტენტის პროგრამა, რაც იმას ნიშნავს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გამარტივდება ყოველდღიური ცხოვრება. ეს იქნება სწავლის პერიოდში დახმარება, განათლების მაღალსაფეხურზე დახმარება, ეს იქნება დასაქმების პროცესში დახმარება. უბრალოდ ყოველდღიური აქტივობები, რაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, შეიძლება ნებისმიერ აქტივობაში მოხდეს პერსონალური ასისტენტის ჩართვა. ეს ნიშნავს იმას, რომ მარტივი ენით თუ განვარტავთ პერსონალური ასისტენტის პოზიციას, თუ რას ნიშნავს და რა ვალდებულებები აქვს, ნიშნავს იმას, რომ იმ სურვილების განხორციელებაში ეხმარება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს, რომლის განხორციელებაც მას ამა თუ იმ მიზეზთა გამო არ შეუძლია. ეს იქნება გარემოდან გამოწვეული, ეს იქნება საზოგადოებისგან თუ კანონისგან გამოწვეული შეზღუდვები, ხო? ამ ყველაფრის განხორციელებაში ეხმარება. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს ოჯახურ მდგომარეობაზეც უკეთესად აისახება. ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ვინც არის ამ ეტაპზე არა ფორმალური პერსონალური ასისტენტი, მაგალითად ოჯახის წევრი, დედა, მამა და ძმა არ აქვს მნიშვნელობა, ამ ადამიანებს ძირითად შემთხვევაში უწევთ საკუთარი ცხოვრების და საკუთარი კარიერის და საკუთარი ინტერესების დათმობა, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრისთვის, რომ გაუწიონ პერსონალური ასისტირება. და ეს პერსონალური ასისტენტის პროგრამა, რომელიც იქნება სახელმწიფო დაფინანსებით და 2025 წლიდან ყველა მუნიციპალიტეტს უნდა გააჩნდეს მსგავსი ტიპის პროგრამა, მოგვცემ შესაძლებლობას, რომ ოჯახის წევრების დრო გამოვათავისუფლოთ და არ იყვნენ ისინი მიჯაჭვული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების რაღაც საჭიროებებზე, არამედ მათ ჰქონდეთ საკუთარი ინდივიდუალური განვითარების შესაძლებლობა, დასაქმების შესაძლებლობა თუ სწავლის თუ ასე შემდეგ, და ოჯახები უკეთესი, ოჯახებში უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობაც იქნება, თუ არ იქნება ამ ადამიანთან მიმაგრებული ადამიანები, ეს ადამიანები დასაქმდებიან ან განათლდებიან და ასე შემდეგ, ჩაერთვებიან სხვა საზოგადოებრივ აქტივობებში, რომლებიც უფრო მეტ შემოსავალს შემოიტანენ ოჯახში ერთი მხრივ, მეორე მხრივ სახელმწიფოში მეტ გადასახადს შეიტანენ იმისთვის, რომ თუნდაც მსგავსი ტიპის სერვისები დაფინანსდეს, იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები არ იყვნენ დამოკიდებულნი ოჯახის წევრებზე. როდის ცალია ოჯახის წევრს, როდის არ ცალია?
ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. Პროგრამა ახლა საპილოტო რეჟიმშია და ერთგვარად სწორედ იმ აზრის განვითარებას ეხება, რაზეც საუბრობდით. Საინტერესოა, რა ეტაპზეა ეს პროგრამა, ამ ეტაპისთვის რამდენი პერსონალური ასისტენტია ჩართული და როგორ ემზადებოდნენ ისინი ამ პროგრამაში მონაწილეობისთვის, ასევე საინტერესოა, ვის მიერ მომზადდნენ და რაც ალბათ ძალიან აინტერესებს ჩვენს მაყურებელს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რომელ კატეგორიას აქვს ახლა შესაძლებლობა, რომ ამ პროგრამით, ამ სერვისით ისარგებლონ? გასაგებია, მადლობა კითხვისთვის, ძალიან საინტერესოა. პროგრამა შემუშავდა 2019 წელს ჯერ კიდევ, 2020 წლისთვის უნდა დაწყებულიყო ეს პროგრამა, მაგრამ მოიხსენებათ, პანდემიური ვითარებისა და ამის გამო შეფერხდა ეს პროგრამა და 2021 წელს მოხდა მხოლოდ პერსონალური ასისტენტების გადამზადება. მერიამ ითანამშრომლა ორგანიზაციასთან ასოციაცია ანიკა, რომელმაც უზრუნველყო პერსონალური ასისტენტების გადამზადება, ასე ვთქვათ, და მერიას ჩაბარდა გადამზადებული 12 ასისტენტი, რომელიც იყო მოთხოვნაში, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, მერიამ ეს პროგრამა შეიმუშავა საპილოტედ ზუსტად თბილისის გამოცდილების საფუძველზე. მანამდე არ არსებობდა არც სტანდარტები ამ მიმართულებით და არც რაიმე სხვა ტიპის გამოცდილება ახლომახლო რეგიონში, გარდა თბილისისა. თბილისის გამოცდილება იყო მსგავსი, საპილოტედ თბილისში ზუსტად ასე დაიწყო, ანუ რამდენიმე ეტლით მოსარგებლე ადამიანისთვის იყო და ბათუმის მაგალითზე იყო. პროგრამაში შევიდა 12 ეტლით მოსარგებლე ადამიანის გათვალისწინება მოხდა, რომელსაც შეუძლია პროგრამაში ჩართვა წლის განმავლობაში და ეს 12 ეტლით მოსარგებლე ადამიანი ძირითადად უნდა იყოს ყოველდღიურ აქტივობებში ჩართული. ეს იქნება დასაქმებული იქნება თუ განათლების სისტემაში იქნება ჩართული, თუ სხვა ტრენინგები ან გადამზადების სხვა კურსები ან სპორტის მიმართულება ან კულტურის მიმართულებაში ყოველდღიურად ვისაც ესაჭიროება და ხელი ეშლება საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობაში, აქედან გამომდინარე დაინიშნა, ასე ვთქვათ, და განისაზღვრა კრიტერიუმად ეტლით მოსარგებლე ადამიანი, რომელსაც უფრო მეტი შეზღუდვა აქვს გარემოში გადაადგილების კუთხით, თუ სივრცეებში შეღწევის კუთხით, აქედან შეერჩა ზუსტად. ამიტომ ეს პროგრამა, ანუ წინასწარი მოლაპარაკების საფუძველზე ცხადია, რომ პროგრამა მომდევნო წლებში უნდა გაფართოვდეს და 2025 წლიდან ვიცით, რომ კანონით უკვე ევალდებულებათ, მაგრამ 2025 წლამდე ბათუმის მერიამ საკუთარ თავზე აიღო ეს პროგრამა და ისთვისაც მადლობას ვუხდით ჩვენ, რომ აყვნენ, ასე ვთქვათ, ჩვენს ინიციატივაში და მხარი დაგვიჭირეს, რაც ძალიან კარგია, თუმცა აუცილებელია, რომ სამიზნე კატეგორია გაიზარდოს, ასე ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კატეგორია და მხოლოდ ეტლით მოსარგებლეებზე არ იყოს ეს პროგრამა მომდევნო წელს და ასევე, რა თქმა უნდა, გაიზარდოს ასისტენტების რაოდენობაც. იმისთვის, რომ რაც მეტი იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ასისტირების საჭიროების მქონე ადამიანი, შესაბამისად მეტი იყოს ასისტენტიც ამ მიმართულებით. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო წელს უფრო უკეთესი კი არა, უფრო მეტ ადამიანს მოიცავს ეს პროგრამა და მეტად განსხვავებული შეზღუდვის მქონეებს შეუწყობს ხელს, რომ ჩაერთონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, დასაქმდნენ და ეს ერთგვარი მოტივაცია იყო სხვებისთვისაც, რომ თომა, საინტერესო, ერთგვარად დაიწყე უკვე წინა კითხვის ფარგლებში საუბარი იმის შესახებ, თუ რა დოზით იქნება ჩართული პერსონალური ასისტენტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ცხოვრებაში. აქვე საინტერესოა და ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აინტერესებს, თუ რა გავლენა ექნება პროგრამით მოსარგებლე პირს, რამდენად პირის გადაწყვეტილებებს ზე რა გავლენა ექნება პერსონალურ ასისტენტს, მაგალითად, რაც შეეხება დოკუმენტების სარგებლობას, საბანკო გადარიცხვებს, საოჯახო საქმეებს თუ სხვა. რა თქმა უნდა, ეს ყველა ამ ყველაფერს მოიცავს პერსონალური ასისტირება და დამოუკიდებელ ცხოვრებაზე როცა ვსაუბრობ, ერთ-ერთი
მთავარი რგოლი არის პერსონალური ასისტენტის სერვისი იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანმა მიაღწიოს დამოუკიდებელ ცხოვრებას, ან მისი დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხი გაიზარდოს. ზუსტად ამას გულისხმობს და ეს არის, რომ არჩევანის თავისუფლება ქონდეს, ის რომ თანასწორუფლებიანად გრძნობდეს თავს, თანასწორად გრძნობდეს თავს სხვასთან და არ იყოს დაჩაგრული იმის გამო, რომ მას რაღაც კეთება არ შეუძლია რაღაც გარემოებების გამო. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ბევრი ადამიანი, ვინც ჩაერთო ამ პროგრამაში, ის 12 ადამიანი, ვინც არა, რამდენიმე ეს ძალიან კარგი შედეგები აქვს და ეს ადამიანები უფრო და უფრო ვითარდებიან და უფრო ნაკლებად არიან ოჯახებზე დამოკიდებული, უფრო მეტად თავდაჯერებულად გრძნობენ თავს, მეტი მოთხოვნა გაუჩნდათ სხვადასხვა სერვისებზე წვდომაში, იმიტომ რომ პერსონალური ასისტენტი არის პროგრამა, რომელიც სხვა მომიჯნავე რაღაც სერვისების განვითარებასაც უწყობს ხელს, იმიტომ რომ ავტომატურად დგება რაღაც მოთხოვნები. ამიტომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის ეს არის ერთგვარი დამოუკიდებლობის ხარისხის, რა ვიცი, 1000%-ით გაზრდა, სადაც არ ერევა არავინ ოჯახის წევრი და მას აქვს თავისუფლად გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა, უნდა ბანკში წავა, უნდა ქორწილში წავა, უნდა დაბადების დღეზე წავა, უნდა რესტორანში, კინოთეატრში წავა და ვისთან ერთადაც უნდა წავა. ცოტა უხერხულია ხოლმე, როცა ოჯახის წევრთან ერთად მიდიხარ თუნდაც პაემანზე, ხო? ძალიან უხერხულია, როცა ოჯახის წევრი გახლავს. ამიტომ პერსონალური ასისტენტი არის ადამიანი, რომელიც ეხმარება ამ ყველაფერში, მხარდაჭერას უჭერს, უწევს, ასე ვთქვათ. თომა, ბოლოს გკითხავთ, თქვენ ახსენეთ 2025 წლისთვის ეს პროგრამა უკვე ყველა მუნიციპალიტეტისთვის იქნება ხელმისაწვდომი. საინტერესოა ამჯერად მხოლოდ ბათუმში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ეტლით მოსარგებლე პირები შეძლებენ მონაწილეობას, თუ სხვა ახლო მუნიციპალიტეტებიდანაც შეუძლიათ პროგრამაში ჩართვა და ასევე თქვენ ახსენეთ რაოდენობა ამჯერად შესაძლოა ეს იყოს 12 პირი, თუმცა თუ გაქვთ ინფორმაცია ამ პროგრამით სარგებლობის საჭიროების წინაშე დაახლოებით რამდენი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი დგას მაგალითად აჭარის რეგიონში. კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. მასთან დაკავშირებით, თუ ერთვებია გარშემო ბათუმის გარემო გარშემო მცხოვრები ადამიანები, თუ ბათუმში არ არის რეგისტრირებული ფიზიკურად ვერ ერთვება, იმიტომ რომ ბათუმის მერია შეუძლია მხოლოდ ბათუმში რეგისტრირებული ადამიანებისთვის გამოყოს პერსონალური ასისტენტი. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ გვაქვს ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრს არ გვაქვს უფლება, რომ ჩავრთოთ ისეთი ადამიანი, რომელიც არ არის რეგისტრირებული ბათუმში. თუმცა გვაქვს ინფორმაცია და ვართ მონაწილეობთ ჩვენც, რომ საპილოტეთ ქედისა და შუახევის მუნიციპალიტეტშიც ხორციელდება მსგავსი ტიპის საპილოტე პროგრამა, თუმცა იქ არ არის შეზღუდვა კონკრეტულ შეზღუდული შესაძლებლობის კატეგორიაზე. ნებისმიერ ადამიანისთვის ხდება სერვისის მიწოდება, ვინც არის შეზღუდული შესაძლებლობის, ან მოხუცი ადამიანი, ხანდაზმული და ბავშვებიც, ასე ვთქვათ, ისინც მონაწილეობენ. ამ ეტაპზე არ გვაქვს ინფორმაცია მომდევნო წელს რამდენი ადამიანი შეიძლება მონაწილეობდეს პროგრამაში, თუმცა გვაქვს მოთხოვნასთან დაკავშირებით ინფორმაცია დაახლოებით 50-მდე ადამიანი ითხოვს, რომ მომდევნო წლიდან ჩაერთოს პროგრამაში, თუმცა ვნახოთ მერიასთან შეთანხმების საფუძველზე რამდენ ადამიანზე მოხდება პერსონალური ასისტენტის დაფინანსება, ასე ვთქვათ, ფინანსური რესურსების გამოყოფა.